30 ივნისს შალვა ახალციხელის ხსენების დღეს ახალციხეში სახელობითი დღესასწაული იზეიმეს. დღესასწაულის აღნიშვნა დილიდან დაიწყო. დილით წმინდა დიდმოწამე შალვა ახალციხელის სახელობის მშენებარე ტაძარში წირვა ლოცვა აღევლინა. ღვთისმსახურება მარგვეთისა და უბისის მიტროპოლიტმა მეუფე დიმიტრიმ შეასრულა. წირვის დასრულების შემდეგ მეუფე მიქადაგადა მრევლს შალვა ახალციხელის ხსენების დღე მიულოცა. წლობით უფრო გრანდიოზულად აღინიშნება ეს დღესასწაული, როგორც საერო თვალსაზრისით, ისე სასულიერო თვალსაზრისით და ეს არის გამოხატულება და ნიშანი იმისა, თუ როგორ უყვარს ქართველ ხალხს წმინდა შალვა ახალციხელი და როგორ აფასებენ მის ღვაწს და დამსახურებას ეკლესიისა თუ ერის წინაშე. მერთმა დაგლოცოთ, გაგახაროთ და გილოცავთ შალვა ახალციხელის ხსენების დღეს. შუა დღეს დღესასწაულის აღნიშვნა ახალციხის ციხის ამფითეატრში გაგრძელდა. 14 საათიდან ქვედა ციხეში ადგილობრივების მიერ შესრულებული ხელნაკეთი ნივთების გამოფენა გაყიდვა გაიხსნა. წარმოდგენილი გვაქვს ჩვენი სტუდენტების ნამუშევრები. ეს ელექტრო და აირშემდუღებლების სპეციალობის ჯგუფის ნამუშევარია. ახალ გვაქვს მკერავების სპეციალობის ჯგუფის მიერ შესრულებული კაბების ნიმუშები. წარმოდგენილი გვაქვს ფარდაგები, ხალიჩები, ხურჯინები, ცხენის უნაგირის მოსართავები, რაც კი მატყლით დამუშავების ტექნოლოგია შეეფერება. ვსწავლობთ და ვასწავლით და ვაკეთებთ და გვაქვს წარმოდგენილი. 6-ის ნახევარზე საზეიმო კონცერტი დაიწყო. სცენაზე ერთმანეთს ადგილობრივი სიმღერისა და ცეკვის ანსამბლები ცვლიდნენ. ადგილობრივების ნომრების დასრულების შემდეგ ანსამბლ მესხეთს ვარსკვლავი გაუხსნეს. ვარსკვლავის გახსნამდე სცენაზე ანსამბლის ყველა თაობის წარმომადგენელი ავიდა. მათ ერთობლივად მუმლი მუხასაო შეასრულეს. დღეს არის უბედნიერესი დღე თითეული ჩვენგანისათვის, იმიტომ რომ ეს არის მრავალი ათწლეულის ისტორიის მქონე ანსამბლი, რომელსაც გამოიარა მრავალი წელი ღირსეულად, ატარა ის ღირსება, რასაც ქართველი ადამიანის ღირსება ჰქვია, ქართული სული ჰქვია, ქართული სიმღერა ჰქვია, მესხური სიმღერა ჰქვია და დღევანდელ დღემდე მოვიდა სწორედ ასე ლამაზად და რაც თავარია, ეს გზა ღირსეულად გავლო. მოგვიანებით დღესასწაული თემურ ყვითელაშვილისა და თბილისის ბიგ ბენდის კონცერტი გაგრძელდა. მე მინდა შევასრულო რამდენიმე კომპოზიცია, ის კომპოზიციები, რომლებიც ძალიან უყვარს ახალციხელებს და ამიტომ სიამოვნებით დაუკრავ მათთვის და თქვენთანაც მეც მიმხერულებ და გავატარებ გაგდროს. ახალციხის ციხის ამფითეატრში მიმდინარე საზეიმო კონცერტს სასულიერო პირები, სამხარეო ადმინისტრაციისა და ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლები ესწრებოდნენ. ჩემს ახალციხელებს ულოცავ დღევანდელ დღეს, წმინდანისა და საზოგადო მოღვაწის შალვა ახალციხელის ხსენების დღეს. ძალიან მიხარია, რომ ასეთ ამდენი გრანდიოზული ხალხი ამ ღონისძიებაზე და ამ ღონისძიებას ჩვენ მიუძღვენით რამოდენიმე ღირსშესანიშნაობანი. კულტურული ღონისძიებების დასასრულს ახალციხის საპატიო მოქალაქეები აირჩიეს. ეს წოდება მამა სტეფანეს, ომარ ჯაყელსა და ვახტანგ კვესელაძეს ერგოთ. ძალიან უღელა ვარ, იმიტომ რომ ასეთი ბედნიერი დღე ჩემ სიცოცხლეში არ მქონია. მე მინდა მთელ ახალციხეს მიულოცო. დღევანდელი დღე თქვენ თვითონ ახეთ რა ლამაზი დღე იყო. დღეს 12 წლის კაცი ვარ. მთელი ჩემი შეგნებული ცხოვრება ახალციხის სიყვარულს შევალიე. შევალიე და შევალო კიდე ჩემ დარჩენილ ცხოვრებას. ახალციხელობის აღნიშვნა ფეიერვერკით დასრულდა.